Nazaryan'a böyle böyle. Ah, gar gittim. Bu bir sandı bitir. Bir de vekıl... Çünkü vakteli yaptım. Çünkü kartonlaştığı bir kampanyası. Kartonu sopli satıyız. Eklat. Eteti sopliden, oprisi giden olduğu var. Program. Çünkü de revandeli şefadırız tema. Sadece candat sonra da sosyal politika kurganışı. Kuşin patroni ministri Tiyaberaşvili. Եկեք այս դա սաուտոր գործածեմաշի սաուբրով դա իմ ռեֆորմեմս դա ծրիլեբս դա ամոսած իս როგორც ახალი ministri գեգմավ սանուցկրվաշի դա աշեմիծլիա դես არ გამოвихმაო რომ ის ამ გამოსვლას და არ უთხრა ბატონ ministrs რომ პირველ რიგში მან თავი არი და ესაუბრა ერთ-ერთ თავარ პრობლემაზე რასაც დღეს ქვეყანაში სოციალური დახმარების პოლიტიკის თვალსაზრისით ეს არის ის უსამართლობა და უთანაბრობა, რომელიც ფიქსირდება საქართველოს სხვადასხვა რეგიონში. კერძოდ, საუბარია იმაზე, რომ თუ მთელ საქართველოში 70,000 ქულა არის ის მაქსიმუმი, როცა გაიცემა გარკვეული სოციალური დახმარება და სამედიცინო პოლისი, თბილისში ეს არის მეტად უფრო მაღალი 100,000 ქულა და აჭარის რეგიონში კიდევ უფრო მაღალი 200,000 ქულა. ამ დროს საუბარი რაღაც სამართლიანობაზე, თანაბარი გადანაწილებაზე სრულიად უმართებულოა და ამავე დროს არგუმენტი ის, რომ თბილისი და აჭარა საკუთარი შემოსავლით აფინანსებს ამას, მე მგონი არ არის საკმარისი, რადგან ყველას ახსოვს, რომ სწორედ ამ ხელისუფლების პირობებში, როცა ბატონი ნოვაიდელი იყო პრემიერ-მინისტრი, ადგილობრივ თვითმმართველობებს ჩამოერთვათ ყველა რეალური შემოსავალი, ეს იყო საშემოსავლო და მოგების გადასახადი პირველ რიგში და წარიმართა ის ცენტრალურ ბიუჯეტში, ამიტომ დღეს არც ერთ თვითმმართველობას, არც ერთ მუნიციპალიტეტს რეალურად არ აქვს შესაძლებლობა, რომ რაიმე თანხა დაამატოს ამ პროგრამას და უფრო მეტი ადამიანი და მოქალაქე მოიწვიოს. არადა, მინდა გითხრათ, რომ აი ამ ჩვენი ასეულობით სოფლის შემოვლის შემდეგ დაგვიგროვდა და დაგვიგროვდა უამრავი მასალა და ფაქტი, როდესაც ადამიანები სრულიად გაუსაზრის პირობებში ჩავარდნენ. ვერიღებენ ამ დახმარებას, ვერიღებენ აი ამ ვერც ფინანსურ და ვერც სამედიცინო დახმარებას სახელმწიფოს. ერთადერთი გამოსავალი პირველ რიგში არის ის, რომ მოახდინოთ უნიფიცირება და მთელს ქვეყანაში მინიმუმ 100,000-იანი თამასა დავაწესოთ ამისთვის. მეორე ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ბატონ ჭიაბერაშვილი ამახვილებდა ყურადღებას, რომ მთელ რიგ საყოფაცხოვრებო ნივთებზე თითქოს და ის აპირებს, რომ მოხსნას ეს შეზღუდვა, საუბარია პერსასრულზე, ტოსტერზე. მინდა უთხრა ბატონ ჭიაბერაშვილს, რომ ტოსტერი არ არის თავარი პრობლემა დღეს სოფელში. უმეტეს შემთხვევაში მისი აგენტები უარს ეუბნებიან დახმარებაზე, ძირითადად ტელევიზორის გამო და ისეთი საყოფაცხოვრებო ნივთების გამო, რომელზეც ის არ შეგნებულად არსებობს, აღთვლის, რომ ამოგებული. თავის დროზე იყო საუბარი იმაზე, რომ თითქოს და ტელევიზორი, მასივარი და ასე შემდეგ 2010 წელს უნდა ამოსულიყო აი ამ ასე ვთქვათ ნიფთა ნუსხიდან, რომლის გამოც ეძლეოდა მაღალი კოეფიციენტი, მაგრამ დღეს ყოველ შემთხვევაში ჩვენ ყოველ ფეხს ნაბიჯზე ისე ხვდება ერთ-ერთი მიზერი, რომ ადამიანებს აქვს ტელევიზორი. 21 საუკუნეში ტელევიზორის ქონდა, მე მგონი, აღარ უნდა იყოს ის მიზეზი, რომლის გამოც შეიძლება ჩათვალო, რომ ადამიანი არის მდიდარი, ან მას აქვს რაღაც ფუფუნების საგნები. და მესამე ძალიან მნიშვნელოვანი, ეს არის თავად ამ პროცესის გამჭვირვალობა, იმიტომ რომ თქვენ ჟურნალისტებსაც მოგიწოდეთ, დაინტერესდეთ, ვის ეკუთვნის, ვის აქვს მინიჭებული და ვის არ აქვს მინიჭებული ეს უწევთა დახმარება. აქ არის ასე ვთქვათ სრული სიბნელე, იმიტომ რომ ჩვენ ამდენიც არცალეთ ვერ გავერკვიეთ ამ სისტემაში, არადა კანონის სოციალური დახმარების შესახებ. მე-17 მუხლი პირდაპირ ამბობს, რომ ეს უნდა იყოს თავიდან ბოლომდე გამჭვირვალე და ყველა მოქალაქისთვის ხელმისაწვდომი, ანუ ინფორმაცია თუ ვინ ფლობს, ვის აქვს მინიჭებული და რა პრინციპით და რა ქულებით. არადა, არის ეჭვი, ძალიან ლეგიტიმური ეჭვი, რომ ხელისუფლება ძირითადად მისსავი და მართველი პარტიისადმი ლოიალურ ადამიანებს აძლევს ამ მომძელთა დახმარებას, იყენებს ამას როგორც თავისი მომხრეების წახალისების ფორმას და არაძლევს იმ ადამიანებს, ვისაც ეკუთვნის, მაგრამ არ არის ასე ვთქვათ ჩემჩნეულია ოპოზიციის მხარდაჭერაში. ამიტომ ბატონ ჭიაბერაშვილს მოუწოდებთ, აი ამ სამი ძირითადი მიმართულებით გაქცეს პასუხები და გახდეს უფრო კონკრეტული და უფრო ქმედითი სოციალური პროგრამის რეფორმირების დროს. ეს არის პირველ რიგში ის, რომ გავათანაბროთ ის თამასა, ანუ 100,000 ქულიანი ნორმა არსებობდეს მთელ საქართველოში და ნუ დავყოთ ჩვენს მოქალაქეებს პრივილეგირებულად და ნაკლებ პრივილეგირებულად. მეორე, რომ ადეკვატური გახდეს ის კრიტერიუმები, რომლის მიხედვითაც ინიშნება სოციალური დახმარება, ანუ ტელევიზორი და ასეთი ტიპის ნივთები, იგივე თუნდაც ძროხის და პირუტყვის ქონა არ უნდა იყოს ის კრიტერიუმი, რომლითაც ადამიანს უნდა მოეხსნას
ეს დახმარება და მესამერო გახდეს პროცესი გამჭირვალე, გამოგვიყენდეს ვებ გვერდზე თავიდან ბოლომდე ყველა იმ ადამიანის გვარი და შეფასების მონაცემები, რომლებსაც ეძლევა დღეს სახელმწიფოს მხრიდან ეს სოციალური დახმარება. აი ეს მინდოდა რომ მეთქვა, იმედი მაქვს რომ სამინისტრო რეაგირებას მოახდენს ჩვენ სამ მიმართვაზე და დამატებით ახსნა გამარტებას გააკეთებს გეგმებთან დაკავშირებით თუ დასაპირებს ამ პროგრამის განხორციელებაში. ხო რა გქეკითხები რაიმე? მაშინ დიდი მადლობა.